რამდენიმე დღეში ჩვენს ქვეყანაში შობა ახალი წელია და რა თქმა უნდა ეს დღესასწაული ასოცირდება საზეიმო სუფრასთან. ვის ვესტუმრებოდით ამ თემაზე სასაუბრად, თუ არა გასტრონომიული მუზეუმის დამფუძნებელს ესმა კუნჭულიას, რომელიც გვამოგზაურებს კულინარიის ისტორიაში. გამარჯობა, ჩემი საყვარელი გადაცემა და ჩემი საყვარელი საომე, მოგწანდი. მე დღეს გამოგზაურებ დროსა და სივრცეში. გასტრონომია ზუსტად ეს არის, რომ მიმოგზაურო დროსა და სივრცეში. როგორი სასიამოვნო გარემო გაქვს. არ ვიცი, მიფიქრია თუ არა ბავშვობაში, რომ ერთ დღეს გავყიდდი სახს და ჩამოვიდოდი წოდორეთში. წოდორეთი არ არის შორს თბილისიდან, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ მაინც სოფლური ცხოვრება აქვს. და სოფლური ცხოვრება თავისი მუღამი აქვს, თავისი სიხარულები და თავისი სევდები აქვს. ამოვიღე ჩემი ოჯახის ნივთები, აი ხა მაგიდაზეც ხედავთ ორი ეპოქის შეყარას ერთმანეთთან. ეს ბებია ჩემის თეფშია, ეს უკვე თანამედროვე ინგლისური თეფშია. აი აქ მაქვს კიდე სამურაბე, რომელიც 1901 წელია წერია. და ესე თანდათან შეგროვდა ეს ნივთებიც, ფიქრებიც, იდეებიც. მივხვდი, რომ ეს უნდა გამეკეთებინა. პირველი კულინარი მქონდა და არ მქონდა ის სივრცე, სადაც ამაზე ხალხს, არა მხოლოდ უცხოელებს და ტურისტებს, არამედ ქართველებსაც დაველაპარაკებინა. რაც მთავარი, ეს ყველაფერი, ეს ცოდნა, რაც მაქვს, ეს ჩემი სადოქტორო, ეს ჩემი კვლევები, ეს ჩემი რამდენიმე ენაზე ამის კითხვა, მოვაქციე ერთ აი ამ ძალიან ლამაზ სახლში. ამას დავარქვი გასტრონომიული მუზეუმი, რომელიც აუცილებლად ერთხელ ძალიან დიდი გახდება და მთელი საქართველოს მხარეები მოიყრის თავს. თუმცა აქ ცოდნა უკვე მწიფდება. ჩვენ ყავს აქ სტუდენტები, ჩვენ ასევე აღვადგინეთ ძველი ტრადიციული გაშლა სუფრის. მე-19 საუკუნეს სწორედ ის არის, რომ შეაგროვა და შეკრიბა სრულიად საქართველოს მხარეებიდან ეს ინფორმაცია და ამიტომ მე-19 საუკუნეს სწორედ ამიტომ უკირკიტებთ მიკროსკოპით, რომ დავინახოთ რაიმე არ გამოგრჩეს, როდესაც ქართველები სვამდნენ ავარ კითხვას, ვინ ვარ ჩვენ და რითი განსხვავდებით სხვებისგან. სწორედ ამ დროს იწერებოდა იდენტობის ნარატივები და იქმნებოდა ქართულთა მეხსიერების ადგილი, ერთიანი ეროვნული აზროვნება. გასტრონომიული მუზეუმი არ არის მხოლოდ კეცი, არ არის მხოლოდ საწნახელი, ეს ყველა ქვეყანაში ყველგან არსებობს არტეფაქტები. გასტრონომიული მუზეუმი ჩემი აზრით არის ის ფიქრი და ის ადამიანები, რომელსაც ამას ქმნიდნენ და მე აი ამას ყველაფერს რაღაცნაირად თავს ვუყრი. ძალიან საინტერესო ქვეყანაში ვცხოვრობთ, რადგანაც არათუ სხვადასხვა მხარეს, არამედ ყველა ოჯახს საკუთარი ტრადიცია აქვს. მე ესე ვფიქრობ, ეს საშობაო, საახალწლო, ჯათოსნური დღეებია ეს დღეები და აი კულტუროლოგიურად რომ ვუყურებ ხოლმე, ჩემი სპეციალობით ვხედავ, რომ ადამიანი ნებისმიერ ეპოქაში აი ამ ჯათოსნურობისკენ მიისწრაფის, თუნდაც თანამედროვე, აი მობილურიანი და ძალიან ესეთი სოციალურ ქსელში აქტიური ადამიანი აი ამ დღეებში, როდესაც არის ეს საახალწლო საშობაო მზადება, ხედავ როგორ უერთდება ამ ჯადოსნურ ნაკადს და როგორ უნდა რომ ჩაიფიქროს და აუსრულდეს ის ყველაფერი, რასაც ინატრებს. რა თქმა უნდა, საქართველოს სხვადასხვა კუთხეს ჰქონდა სხვადასხვა ტრადიცია, ეს ძალიან კარგად აისახება ბარბარე ერისთავი ჯორჯაძის წიგში, ქართული სამზარეულო, ესე პირველი წიგნი, რომელსაც ქართული სამზარეულო დაერქვა. რასაც მე ვუყურებ, ეს არის აი მთელი საქართველოს სხვადასხვა ნაწილის, სხვადასხვა კუთხის ერთ წიგში შეკრება. და აი ამ შეკრებამ გამაოცა, ეს იყო ჯადოსნური ნაწილი და მე ვხედავ, აი რეცეპტების მიხედვით, ფეხდაფეხ გვერდების მიხედვით ვუკვირდები და ვნახულობ რა ხდებოდა იმ დროის საქართველოში. მე მიმაჩნია, რომ ამ ქალმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, რადგანაც სწორედ იმ დროს, როდესაც იქმნებოდა ეროვნული იდენტობის ნარატივი და თერგდალეულები, სად არის საქართველო და აქ არის საქართველოს ლაპარაკობდნენ, ამას შექმნა ერთიანი საქართველო ერთ წიგში. და ეს საქართველო არის ძალიან გემრიელი საქართველო და სხვანაირად რომ წავიკითხოთ ბარბარე ჯორჯაძის წიგნი, რაც მინდა რომ თქვენი გადაცემის საშუალებით მოუამბო სრულიად საქართველოს, აი აღმოჩნდება იქ, რომ ყოველ ფურცელზე სხვადასხვა ეთნიკური მხარეა მოხსენიებული და სკოლიოში ზუსტად ჩამოაქვს და აცნობს, აი როგორი იყო ის წვანილი, აი რომელიმე ვთქვათ მცენარე ან ტექნოლოგია როგორი იყო მაგალითად დასავლეთში და როგორი იყო აღმოსავლეთში. ჩვენ უკვირდებით, რომ ამ წიგნამდე შეიძლება ეს ინფორმაცია მათ არ ქონოდათ. ახლა ამ
მარხვის პერიოდია. სხვათა შორის ძველებმა ძალიან კარგად იცოდნენ, რომ სამარხო მენიუ ცალკე არსებობდა და ხსნილის მენიუ. ძალიან უხვია ქართული სამზარეულო სამარხო კერძებით. ამიტომ მე დღეს გაგაცნობთ ერთ ძალიან საინტერესო რეცეპტს. ეს არის ძველი რეცეპტი, კალმახასოკოსი. კალმახასოკოს ძველი ქართველი უწოდებდა ხეთა მხალს. მოვხრაკოთ და მოვშუშოთ ერთად. აი, სოკო დაგიკრიფეთ. მე არ დამიკრიფავს, მაგრამ მოკეთე ეს არის საუკეთესო სოკო, რომელიც შეიძლება მარხვაში გამოვიყენოთ. უამრავი რეცეპტია ამისი, მაგრამ ჩემთვის ჯადოსნურ რეცეპტად იქცა ბარბარე ჯორჯაძის წიგში ნაპოვნი 1874 წელს პირველ ქართულ სამზარეულო წიგში, რომელსაც ასევე ჰქვია ქართული სამზარეულო. და მინდა რომ მოგიყვეთ ამ საოცარ სოკოზე, რომელიც დეფიციტში იყო, სულ ეძებდი, არ იყო და ჩემმა მეგობარმა დიმიტრი აბდუშელიშვილმა სოკოს საწარმო გააკეთა ვანიკოიოსელიანმა და ესეთ არაჩვეულებრივ პროდუქტს ვიღებ. მაშასე ბარბარე ჯორჯაძის რეცეპტი. სოკო კარგად გარეცხეთ, დაამუშავეთ, მაგარი ნაწილები მოაჭერით, წვრილად ალყათ დაჭერითო და ტაფაში ჩაუშვითო. ბარბარე ჯორჯაძეს უწერია. აი, როდესაც სოკოს დაჭრით და ქვაფში ან ტაფაზე მოათავსებთო, სულ ცოტა წყალი მიეცით და ბოლომდე დააშრეთო. ბოლო წვეთიც უნდა ამოქრესო. როგორც კი ამოქრება, ამატებთ ზეთს ან ერბოს, ქონდარს, წიწაკას და მარილს. სოკო ძალიან სასარგებლოა ჯანმრთელობისთვის, უამრავ ვიტამინს შეიცავს. გარდა ამისა, მარხვის პერიოდში საოცარი კერძია, სურნელოვანი და რატომ მხოლოდ მარხვის პერიოდში? ვეგეტარიანელები, ვეგანები გიშდებიან სოკოზე და ყველაზე მთავარი რაც არის, გემრიელია. როგორც ამბობენ, კვირაში ორჯერ მინიმუმ სოკო უნდა დააგემოვნო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ორგანიზმს სრულფასოვნად მიეწოდება ის სასარგებლო ნივთიერებები, რომელიც სოკოშია. ასევე ვინც მარხვაზე არ ხართ, მინდა შემოგთავაზოთ გურული ღვეზელი. ეს რეცეპტი არის უძველესი, ვისაც ის უსო გურული ღვეზელი დაამშვენოთ საშობაო სუფრა, აუცილებლად უნდა მოამზადოთ გურული ღვეზელი, რომელიც მე-19 საუკუნე და ჩემს ოჯახს ტრადიციად მოხვდა. სომსაც გასწავლით და შიგთავს, რომელიც ჯადოსნურია და მხოლოდ ჩვენ ვამზადებთ. სომი იზილება ძალიან მარტივად. ეს არის არაჟნიანი და ნატუღიანი სომი. მაწონი, არაჟანი, ნადუღი ერთმანეთში არეული სოდიანი ცომია, რომელსაც ვუმატებ ცოტა მარილს, ცოტა შაქარს, ვუმატებ ასევე სოდას, როგორც გითხარით. ორი კვერცხით იწყება ცომის მოზოლვა. სულ ცოტა ზეთი ხელს ისველებთ, როდესაც ძელთ და აი მთავარი რაც არის, ფქვილი იმდენი, რომ აი ამ სირბილის და სიფაფუკის ცომი გამოგივიდეთ. მაგარი ცომი არ უხდება. და რა არის ქართული ხაჭაპურისა და გურული ღვეზელის მთავარი საიდუმლო? რა თქმა უნდა, ეს არის კარგი ფერმის ყველი, ნამდვილი ძროხის რძისგან დამზადებული. აი ეს ჩვენი სოფლის ყველია. ცომი უნდა გამოგვივიდეს რბილი, გამოსაცხობ თუნუქის ფურცელზე, სულ ცოტა ფქვილს მოვაპყრი და სულ ცოტა ზეთს დავასხა. აი ეს ლამაზად გადაუსვით, რომ არ მიეკროს. შემდეგ ცომს გადავიტან, რა თქმა უნდა, გამოსაცხობ ფურცელზე. აი ხა ჯადოსნური ნაწილი იწყება. მე არ მიყვარს ყველის გახეხვა. ჯანსაღი, ნამდვილი სახაჭაპური ყველი, აი ეს რბილი და ფაფუკი და პირდაპირ დავაფშვი. როდესაც გურული ღვეზელი მზად არის, აი ესე კვერცხი გადასმული, შედგით აირღუმელში 180 გრადუსზე და ვიდრე გადაპიწკინდება და გავაქროსფერდება, დაელოდეთ და მერე მზად არის.